Та ще го изгледа, ну, визуал с хедап, кој ту расила мазиарис, та ще го изгледа, ще гнита че видет, там дава това лирот, ту рогор гамо и куреба, чуени ахали шедзенили автобуси. Ну, ши да дизайнс раче е хеба акац, ойла пери чуени черчевит мохта. Ес арис, тасач домеби, ромлебит, чуен твитон ше варчиет, масала, ну, ахчурулия камеребит, усаптхоебис камеребит, арис асеве моцемули мониторები, ну, мцголиствис, ყველანაირი კომფორტი არის შექმნილი. Шишуму пиртатвис, ის რომ კომფორტულად იყოს შესაძლებელი ასვლა პანდუსიც არის, ანუ რაც კი გათვალისწინებული არის და მოთხოვნილი არის ზოგადად საერთაშორისო სტანდარტების ფარგლებში, რა თქმა უნდა, ყველაფერი არის გათვალისწინებული და ძალიან მიხარია და მინდა მოგილოცოთ თქვენს. როგორც გითხარით, ჩვენ ძალიან მალე მოახერხებთ იმას, რომ არსებული ჩვენი ავტობუსების პარკი, რომელიც არის მძიმე მდგომარეობაში, იყოს ჩანაცვლებული და ესფერო იყოს მოწესრიგებული.